2024 წლის პირველ ორ კვარტალში საქართველოს 3 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდა 5.6%-ია. 10%-ით არის გაზრდილი საერთაშორისო ტურისტული ვიზიტები. მხოლოდ მეორე კვარტალში 1.7 მილიონი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. Turizmis kuratori, ekonomikis ministris muadgile Mariam Khurivishvili ambobs, rom Evropidan turistebis gansakutrebuli zrda fiksirdeba. Diversifikatsiis politika asave asakhulia meore kvartalshit gansakutrebuli zrda fiksirdeba Evropis tsevri kveqnebidan chamosuli turistebis kutkhi Didi Britanetidan gansakutrebit gamokvetelia Germania, saidanas daakhlobit 30%-ze meti turistuli viziti ganxortsialda chven kveqanashi, liderobs quris kveqnebidan chamosuli turistebi da ratkma unda es qvelaperi ertobliwat emsakhureba chveni kveqnis turizmis industriis gadzlierebas. 2023 წლის პირველ ორ კვარტალთან შედარებით თითქმის 6%-იანი ზრდა გვაქვს. Რა თქმა უნდა, ზაფხულის სეზონზე განსაკუთრებული მოლოდინები გვაქვს. ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი სეზონი იქნება. მთლიანობაში უნდა აღნიშნოს, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, აგრძელებს მარკეტინგულ კამპანიებს სამიზნე ბაზრებზე. ეს იქნება ევროპა, სპარსეთის ყურის ქვეყნები, ინდოეთში გვაქვს უკვე ახალი ურთიერთობები, მათ შორის საერთაშორისო მედიასთან. და ფიქრობთ, რომ მთლიანობაში მესამე კვარტლის ბოლოს ზაფხულის სეზონის შეჯამებით ძალიან კარგი ტურისტული სეზონი გვექნება. ოფიციალური სტატისტიკისგან განსხვავებულ ტენდენციებზე საუბრობენ კერძო სექტორში. პირდაპირ პოლიტიკურ პროცესებს უკავშირებს ტურისტული კომპანია ქვინთამადას დამფუძნებელი და სერტიფიცირებული გიდი გიორგი დარცმელია ტურისტული ჯგუფების მიერ საქართველოში მოგზაურობაზე თავშეკავებას. აბსოლუტურად საწინააღმდეგო მოლოდინი გვაქვს ჩვენ, გადასული ვართ ენერგოდამზოგ რეჟიმზე, თავშეკავება იგრძნობა და მე ვთქვი ადრეც არაერთხელ, რომ გამომდინარე ვთქვათ სიტუაციიდან რაც არის, სავსებით ასახსნელია რატო ხდება ეს თავშეკავება და გადახედვა ხდება ესე ვთქვათ ამ ლოდინის რეჟიმში აქვს, ანუ არ ჩქარობენ ვთქვათ ჯგუფების გამოშვებას და ვფიქრობ, რომ ვთქვათ ამ პოლიტიკურ ვითარებას პირდაპირ უკავშირდება ეს ეხლა რო სეზონი, რომელიც აი გაგანია, საკმაოდ ისე მაღალი სეზონი უნდა იყოს და ტურისტების სავსე უნდა იგრძნობოდეს ქუჩებშიც, ეს არანაირად არ იგრძნობოდა. ვფიქრობ, რომ ესეთი სიტუაცია შენარჩუნდება როგორც მინიმუმ რამოდენიმე და ამისთვის სათყოფნა უნდა იყოს. ახლა თავრობა რას ამტკიცებს, სრულიად საპირისპირო იმის რაც ვიზუალურად ჩანს. განსხვავებული სურათია იმ ჯგუფის სასტუმროებში, თუმცა როგორც ერეკლე კოკაია ამბობს, ზრდის მიუხედავად 2019 წლის მაჩვენებლებს ვერ დაუბრუნდნენ. შემოსავლები შეიძლება მცირედით გაიზარდა, თუმცა მისი თქმით გაზრდილი ხარჯების ფონზე ეს არ ნიშნავს, რომ სასტუმროების ფინანსური მაჩვენებლები გაუმჯობესდა. პროდუქტის ფასები არის გაზრდილი, კომუნალური ხარჯები არის გაზრდილი საგრძნობლად, სახელფასო ხარჯების გაზრდილია, ანუ ყველა მიმართულებით ხარჯები გაზრდილია. შემოსავალი კი დაახლოებით იგივეა, ან შეიძლება ოდნავ იყოს მეტი ვიდრე 2018 წელს. ანუ რო ვთქვა ციფრებში, სწორად გავაანალიზო სტატისტიკა, დიახ, სწორ მონაცემებს გვაძლევენ, 5%-იანი ზრდა შეიძლება მართლაც არის წინა წელთან შედარებით, მაგრამ რეალურად ხარჯები, ანუ შემოსავალი თუ გაიზარდა 2018 წელთან შედარებით 1-2%-ით სიტყვაზე, ან თუნდაც 10%-ით, ჩვენი ხარჯები თითქმის 70-დან 100%-ით არის გაზრდილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ზრდა, მიუხედავად იმისა, რომ კარგი არის, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ინდუსტრია დაუბრუნდეს იგივე ძლიერ ფინანსურ მაჩვენებლებს, რაც იყო პანდემიამდე. ამიტომ ბევრად მეტი ტურისტი არის კიდევ ჩამოსაყვანი საქართველოში. ტურისტების დაკადის მცირე ზრდა აქვს ტურისტულ კომპანიებსაც, თუმცა 2019 წლის მაჩვენებლებს ვერც ეს სექტორი დაუბრუნდა. ერთად მუშაობთ შუა და ახლო აღმოსავლის ქვეყნებზე და აღნიშნული ბაზრებზე, რაზეც ჩვენ უშუალოდ გვაქვს გამოცდილება, 2023 წელთან შედარებით თუ გამიხილავთ და პირველ და მეორე კვარტალს მონაცემებს, ნამდვილად გვაქვს ზრდა, თუმცა რა თქმა უნდა ეს დინამიკა არ არის ისეთი, როგორც იყო 2019 წელს. მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რა ტიპის ტურისტული ვიზიტები არის საქართველოში, იგივე შუა და ახლო აღმოსავლის ქვეყნებიდან 2019 წელს მონაცემებს თუ შევადარებთ, შედარებით მაღალმხარჯოვანი ტურისტები იყო საერთოდ ჩამოდოდა საქართველოში და დღეს უკვე ჩვენი გამოცდილების ფონზე შემიძლია გითხრათ, არა მხოლოდ ჩვენი გამოცდილების ფონზე, რომ ზერთად უფრო მეტად დაბალბიუჯეტური სეგმენტი არის წარმოდგენილი საქართველოში. სეზონის დასაწყისში იყო კლება ჯავშნებზე, მოთხოვნა შედარებით დაბალი იყო ვიდრე წინა წელს
თუმცა როგორც კი არის აქციების დასრულების შემდეგ გააქტიურდნენ, უფრო მოთხოვნა წამოვიდა მეტი, უკვე წინასწარი ჯავშნები გვაქვს შემოდგომის ტურებზე, აქტიურ სეზონზეც ეხლა ამ ეტაპზეც მასპინძლობთ ბევრ ტურისტებს, რაოდენობრივად ცოტა შემცირებული არის წინა წელთან შედარებით, თუმცა ისე რომ ვთქვათ, რომ ძალიან ნაკლებია ვერა. Tavroba წელს ტურიზმიდან 4.5 მილიარდი დოლარის შემოსავალს ელოდება, რაც შაშანდელი მაჩვენებლის 9%-იანი გაუმჯობესება იქნება. Tavrobis გათვლებით წელს ქვეყანაში 7.9 მილიონი საერთაშორისო მოგზაური და 5.2 მილიონი საერთაშორისო ტურისტი უნდა შემოვიდეს.